ramas. Da, anu, igive problema iqo zustat tsamqenebuli ak ro sadat igive problema iqo ak rogorit sarchobelaze, tumtsa ak gamochnda is adamiani romamats aiqolia is sazogadoeba da is problema gadaiqa. Khma imaglo ase. Di khma. Da, ert mertskhla dar darchao, kho ra. Iba. Da, zustat chemi azrit zustat es iqo amisi azri, ro Romas, anu, aruna gauchunde, tma unda amovigot da svebits aqvebian. Da chvens mere darchebian isini, vins gaagzeleben O, Romasat, unde mi-e odabina informația, ceașușii unde copil. Da, este ați general, eu ne barom. Ufos, ma cam o ireșeni, borot im hare, da, mec, alt hare, da, mă uit în el, da. Am sit, o, mi se șe cu amu a helfa, da, i se gag, e tarog, mi robați ceai din ea, da. Tore ma pirep, da. Rogor picrop, caer tot, ai impirom nebis problema, rașim comare, da, hoar da picrit magazin. Da, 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 Ibaton, ertei sa kwanzodam, nu știu, lovani epizodi, a gismen. Ai sahal gazda bașul, tauiro gazi, an mancana ciro daud, ca ima sa se gutraro, an sa kutari tauis isunda conte, sa mas. Smena da, amanat, an kauhu, eu mas, ies prutinova romis, an sa gazi, om ima ulita, ho an mere, cu tauis gazi. Ese ghi, mate gonat, romi, sa. Cihii suprosi. Amis gamoha. Tia, hai, amis manish nebeli, atora genera sarundo da arcamati da hot, da arcamati da hot, da arcamati da hot, Ubralod, Mașina, ai episod, ze? Da, imas, sa, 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 s
კიდევ, კიდევ. ანუ რათვის სებები წარმოაჩინა, რისი მნიშვნელი იყო? პრინციპულობა მას არ სთხოვა მაგალითად, რომ შეეწყალებინა და ანუ თავი არ დაგხარა. დიახ, ხარ დანერჯა. მას დაანახა ხალხს, ხავაზა. რომ დაწამებინა ხალხს, რომ საკუთარ თავის წრენ დააკარგინა. დიახ, და თან ყველაზე საინტერესო ის იყო, რომ ორჯერ შეასრულებინა ერთი და იგივე. მას მადიასავე ამ ფილმში გამოჩნდა, რომ ის ხარბა პროტესტის ხცნობა. Usamartlobis samartlo protest usamartlobisadmi protestis gznoba da ratsas dainakha rom magram protestis gznoba bevrs aks ta khmas arigebs anu protestis gznoba bevrs aks magram khmas arigebs magalitsat petre pirda piri paralelia martalia khmar amoiqot is kanonebi dghesats iasebebda kho man ai rodesats dainakha usamartloba vegar moitsmina da ადამიანების შეკრება, რომლებსაც მართლა აწუხებდათ ეს პრობლემა და მისცათ მიზანი, რომ ეს ისტორიკოსის საგრამოს არც გაცნობიერებული თავის არ შეეროდა მას და იმიტომ არ გამოთქვა რაღაც პროტესტის გრძნობა და შეიძლება ისედაც არ გამოთქვა. დიახ, მას მარა მოიწვია. ლიდერი ყოფილიყო და გასწროლოდა ხალხს. კი ბატონო. მას იმ უფროსმა რომ მოიწვია ეს ვიღაც უფროსი. მას ხომ შეიძლება რომ გაიყვანა, მოეთყვებინა თვითონ ფსიქიკური პრობლემები. შეესთავაზა კიდეც მას. შეესთავაზა. და მას აქვე პარალელები რა, ანუ მას იგივე სიტუაცია იყო, როდესაც 4 წლიან ტყვეობაში იყო მას და შეიძლება რომ მარტო თვითონ გამოპარალა, მაგრამ არც ერთხელ არ მიატოვა. მას და კიდევ აი ის იყო ძალიან ძალიან ანუ თავარი ის იყო იმ ვიჩროევნება ის ფსონებს ვინც იბარებდა მას რომ მე ანუ მე კი არ გადავარჩინეო ისინიო მათ გადამარჩინეს მე იმიტომ რომ მე საკუთარი თავისი წმენა დავკარგე ფსიქიკური ნატრობიო მაგრამ მესმოდა მას ტყვეების ანუ ოხრაო და ამან უფრო შემატაძალო და ანუ მათ გადამარჩინეს მე და დამიბრუნეს საკუთარი თავისი წმენა როგორც არის ნამდვილმა კაცმა თავისი სუნა დაფაროს მას ეგეთი თავისი გარჯა და სხვისი იუნო სახელი კი ბატონო გენერალმა კი არ შეკრება ჯარი, ამ ჯარმა აირჩია ეს გენერალი გენერალად, იმიტომ რომ თავიდან რო უთხრეს, რომ დაგვეხმარეო ახალიდან ხო. და ანუ მე მინდაო ჩემს ხელთან ერთად ჭადრაკის თამაშიო და მერე როცა ნახა ეს ბიჭიც რომ მოკლეს, ანუ კედლის დანგრევაზე რომ მიდგა და მას და თითოეულ პატიმარს თავმული. გენერალმა ყველა პატიმარს ღირსება აღუდგინა, ჯარის კაცებად იწოდებოდნენ და ისინი უკვე საკუთარ თავს დამნაშავებად კი არა ღირსეულ ჯარის კაცებად მეომრებად თვლიდნენ მას და ეს ყველაზე მთავარი იყო იმიტომ რომ ანუ მათ შეეძლოთ რაღაცა შეძლო. კი ბატონო, რისი რომელია ამის სიმბოლური გამოხატულება? მას აი ანუ როდესაც ეზოში ანუ აი ის ვიღაც კაცი რო იყო მას რო ყვიროდა. ანუ რო უთხრა რომ წკრივში დადექითო მას და ანუ იმ წუთასვე დადგნენ წკრივში. ხო. კი